მოგესალმებით. დღეს ვარ საოპერო მომღერალთან, ბატონ ბადრის აღამბერაძესთან, რომელიც არის დამსახურებული ხელოვანი საქართველოსი, მემედ აბაშიძის სახელობის პრემიის ლაურეატი, ქუთაისის ოპერის თეატრის სოლისტი და წმინდა ქართველი. ბატონ ბადრი, მოგესალმებით. მოგესალმებით, მე ვესალმები. მე შეგაწუხეთ იმის გამო, რომ მაინტერესებს თქვენი ცოდნა. არა მარტო ამ ხელოვნებაში, რომელსაც ქვია საოპერო სამყარო, არამედ იმ სამყაროში, რომელსაც ქვია საქართველო, რომელსაც ქვია ჩვენი ისტორია, რომელსაც ქვია იმ ისტორიაში გამოყენებული ბგერა, ჟღერადობა, იმ ისტორიაში გამოყენებული მუსიკა, თუნდაც სამკურნალო მიმართულებით, საბრძოლო მიმართულებით, შრომის მიმართულებით, აი როგორ იყენებდნენ ამ ხელოვნებას ჩვენი წინაპრები, რა არის სიმღერა, საიდან მოდის და ზოგადად ადამიანის მოფიქრებულია თუ კოსმიური რაღაც ძალაა ეს, რა არის? ჩვენ უძველესი ერი ვართ, რომელიც ბოლომდე არ არის გამოკვლეული, იკვლევს ამას მსოფლიო. მხოლოდ ღირსეული ქართველები იკვლევენ მარტო. და მივესალმები დღევანდელ მოღვაწეებს, რომლებიც გამოდიან ტელევიზიის, ჩვენი მუსიკაცოდნეები, აგრეთვე ისტორიკოსები, და უდიდეს პატივს ემ კვაშილავას და ასე შემდეგ, რომლებიც ძველი კოლხეთიდან მომდინარე, ძველი უძველესი არქაული კულტურიდან, არ ვიცი საიდან მოვდივართ, მოვდივართ იქედან, ალბათ დასაბამიდან. ყველაფერში დევს ქართული ფენომენი, კოსმიური, მოვლენილი ღვთიდან, ღვთისკურთხეული ქვეყნიდან. არც არის გასაკვირილო ჩვენ ღვთისმშობლის ციხედრი ქვეყანა ვართ და მოდარანგულაზე მეუბნებოდა, რომ მეო ჩემი პედაგოგი ჯერარო ბარა მეუბნებოდა, რომ თქვენ ქართველებს გაქვთ ხმელთა შუა ზღვის ხმა, ტემბრი სილამაზე. აი ტემბრია ყველაფერი, სილამაზეა. გარეგნულ სილამაზეს ახლავს თავისი ტემბრი, თავისი ლაზათი, როგორც ქართულ ფოლკლორს, ქართულ ტანსაცმელს. ეს ყველაფერი ფენომენია ჩვენი. ეს არის ყველაფერი კოსმიური, ეს არის ყველაფერი ზემოდან მომდინარე, რომლის ბადალი მსოფლიოს არ აქვს. ყველა საოცრებაში ქართველი კაცი პირველია. ყველაფერი გამო, გინდაც ოქრო, გინდაც ხმლის კეთება, შევინახა ჩვენ ეს წარწერებმა, უძველესმა, ეკლესიურმა წარწერებმა და რას თავარია ქართულმა სიმღერა. ხმა, რომელიც კიდევ ამოუცნობია დღეს, ქართული ფენომენი. ის ზარის ხმაც, წკრიალა ზარის ხმაც, რომლის საიდუმლო ჯერ ვერ გაიგეს, ვერავინ, რატო წკრიალებს ქართული ზარი? იმიტომ წკრიალებს, რომ კონსტანტინე გამსახურდიას ამბობს, რომ ყველაზე მეტად ქრისტე ქართველებმა გაიგეს. ქრისტემდეც მთელი ცივილიზაციები, ჩვენი ტომების, ქართველური ტომების შექმნილია. არავინ არ იცის ეს სიმღერა საიდან მოდის. სიმღერა მოიტანა ეს კიდე. ეს მაინტერესებს, რომ ეს არა მარტო გართობა იყო, ესე ცეკვა თამაში იყო და სიმღერა იყო, არამედ იყო უშუალოდ მკურნალობაში იყენებდნენ სიმღერას. ბრძოლაში იყენებდნენ სიმღერას, ხო? შრომაში იყენებდნენ, ხის მოჭრისას იყენებდნენ, გადაზიდვისას, ნავების გადაზიდვისას იყენებდნენ. ბევრ რაღაცაში იყენებდნენ. ყველაფერი ასე. აი მაგალითად, მამაჩემი იყო შესანიშნავი მონადირე. იმ ნადირობის თავისი რიტუალები ჰქონდა ყველა. აი ეს მაინტერესებს, რიტუალები. ის რიტუალი, აი მაგალითად. ის რიტუალი ჰქონდა. აი მაგალითად, შეხვდებოდა მონადირე მონადირეს. ვიდეოდეს სილამცახ ეტყოდნენ. ეს სილამცახ რა არის? მე დღემდე არ ვიცი. რიტუალი ჰქონდა მაგალითად, აი წინასწარის. ერთხელ მე ნადირობის დროს გავედი რაღაცა და ვერაფერი არ მოკლა, დაბრუნდი ბავშვია. თრითინას ვესროლე. არ უნდა გესროლა, მითხა თრითინასთვის. გაგთარსა მაგან შენ. მიკბინა ხელზე. აი ასეთი რიტუალები, ეს ღაფრები კი არ არის. არ მინდოდა რომ დამეჯერებინა, რომ მამაჩემ ამეთვით ყვილი, რატომ ტკბილებ ჩამარჯო ეს? ნადირობით ვიტარე, ვიყავი გატაცები. და ყველაფერში ამაში იყო ჩადებული ლოცვა. ბებია ჩემი მაგალითად, მურწმუნე ქალი იყო, 91 წლის გარდაიცვალა. დაბადებული იყო ხანში, რომელსაც ბატონი არყოლია. მეოთხე საუკუნის ეკლესია იქ და მანამდელიც კიდევ არის ტყელა სალოცავი ერთი, რომელიც მღვდლები ამბობენ და ჩვენ ისინი, რომ აგენო წარმართულია. წარმართულია და იგი შერეულია და წარმართულამდე ხო იყო, კაცო კი არ ვებძვი მე ქრისტიანულს.
ძალიან მიყვარს ქრისტიანიზმი და ქრისტიანი ვარ, აბა რა ვარ გას. მაგრამ მარჯვენა ფეხი უნდა გადაადგო. ეგ არ შეიძლება ობზნელობა. როგორი ყველაფერში დევს ის სინამდვილე. კიდაც სიმღერაში. აი მაგალითად კოსტავა როგორ დაიცვალა ერისიონში ვიყავ მე მაშინ. ვაი ვაი უმღერეთ. უმღერეთ კი არა, აი იქ ვიყვაზე ვიტირეთ იქ ამ ეროვნული გმირის ოჯახში. მოუთხვით. სატირალში სატირალს ღეროდა ქართველი, გალობდა. ეკლესიაში საგალობელს ღეროდა, გალობდა. ბრძოლის დროს ღეროდა აი იმერული სიმღერები. ადილაი, ადილაი, დილავოდელონდა. ცხენზე ვზივარ, ჩემ შავ ცხენზე, უნაგირზე ამოსულვარო. ესე იგი გეუბნება სიტყვა, უნაგირზე ამოსულა რას ნიშნავს? ქართველი ცხენოსნები, გურულები, ხო წავიდნენ და ნოდარანდღულაზე მეუბნებოდა, გურულები ძალიან მაგრები იყვნენ დამბაჩი სროლაში. მოტრიალდებოდნენ და ესროდნენ. ეს ყველაფერი მოდიოდა ბავშვობიდან, სიმღერიდან, სიყვარულიდან, ღეროდნენ ომში. ხო არის მაიაწყნეთელი შესახლე ზღაპარიკი არ არის მოგონილი ლეზოჩხეიძე ის კი არ იყო რა ქვია ვიღაცის შვილი ის დიაჩენელი შვილი იყო ის იყო თავადი შვილი დიდებული გვარის შვილი იყო ლეილა ბაშიძე ვინ არის ტრადიციული ოჯახის შვილი მე გლეხობას და თავადობას კი არ ემავშვები მაგრამ მოდიან იმ დიდი ტრადიციებიდან სადაც ინახავდა ეს ჩვენი არისტოკრატია ბრძოლაში ისინი მიდიოდნენ ბრძოლაში წინ ისინი მღეროდნენ გალობდნენ კიდევ მღერიან ესე იგი რა როლი აქვს სიმღერას აქ მე ფეხბურთს თამაშობდი ბავშვობაში და ფიგაროს კავატინას ღეროდი. მეტყვი სიმღერა ზის ადამიანში. ადამიანი მუსიკა მთლიანად. მე ეკლესიაში რო შევდივარ, მე მაგალითად მესმის გალობა. სულ სხვა კაცი ვარ უკვე. დგავარ იქა მორიდება მაქვს, მოკრძალება მაქვს, ჯერ ერთი დიდი ძალა იქ რაღაცა ივანებს. ინსტრუმენტი იქ არ შეიძლება ქართულ საგალობელში, ქართულ გალობაში არ არის. ეს ინსტრუმენტია ქართველი კაცი რამხელა ესაა ქართველს დაყენებული თავის თავი. თვითონ ინსტრუმენტია. ესე იგი რომ მისი აურა, მისი ფჩილიდან ფეხამდე ღერის. ღერის კი არა რაღაცა ხო და ის რომ შეერთებული არ იყოს კოსმოსთან, არ არსებობს ვარიანტი. ის არის იქედან მომდინარეობს. სადაც მე მიმღერია, კარგად, ეხლა ატრაბა ხო მე ისავარ და ისავარ და ეგი ვარ. როცა მიმღერია. ხშირად მიმღერია, კარგად, ხშირად მიმღერია საშუალოდ. ხანდახან ვერ მიმღერია, არსებობს ასეთ რაღაც. როდესაც მიმღერია, კარგად, ვითომ ვიღაც მეხმარება. ვიღაც ვინ არის? ძალა. აი მოხდა ასეთი რაღაცა. ო 74 წელში სტუდენტი ახალგაზრდა, თელი არისტოტელეს ესრებოდა მუსიკალურ საზოგადოებას, დიდი მიცხულავა წინიჭდა. და სისატურა მიმღერე, აი გრიგოლ კოგელაძის დამუშავებული სისატურა. აი ასეთი შინარსი აქვს, მაგას შვილი უკვდება, წულეისკირის სისარი ნოველა, და დედას დაიტაცებს გულში. მიიხუტებს. დოხუ ტოლუ გურსია. სლამდი არ არის ბავშვი და უნდა დამარხონ იმ საღამოს. სისატურა, სიტირის დედა. აი რამხელა ტკივილია ამ მეგრულ სიმღერაში გადმოცემული. და რამხელა და რო ტირის ეს დედა. სისატურა, მურსია, ოხუ ტოლუ გურსია. ბონდო ბოში მუში დიდასუ, ოხუ ტოლუ გურსე და ბავშვი გაწოცხლდება, ძუძუს მოწყობს. მკვდარი ბავშვი. ასეთი წესი ქონიათ მაშინ. წელს ბავშვს თუ იმ გამეს უნდა დაემარხა, დაესაპლეებიათ. და გასოცხლდა დედის აი ამ ხელა ძალა აქვს იმ სიმღერას. ახლა რაც შეეხება ნადურებს და იმას, ყველა კუთხეს აქვს ნადური მიწადმოქმედებს. ო აღადგენა მაგი ვაშაკიძე იმერული ნადური გენიალურია. გურული, მეგრული და ყველაფერი და სვანური სიმღერა ხო რა და დავიცინო ყველა საპრფიალო სიმღერები ჩვენი ქართული ცეკვის ეს არის რაღაც ჰარმონია აი მკვდარი რო იყო ადგები მაგალითად გაგეღვიძება ბევრჯერ ყოფილა რომ ცუდ ხასიათზეა აი ცუდად ვარ და ჩამეთ აღარ მინდა მოყვე ახლა ანდა გეტყვით მაგალითს ციხეში ვარ რაც და დილის 6 საათია ჩაერთო ყველაფერი და
საუკეთესო ქართული სიმღერები მიდის და არ მინდა გაგვიძება. როგორც ავიდა ეს სიმღერა, ხო და ავდექი ფეხზე და სულ დამავიწყა ყველაფერი. აი იმ დონის სინამდვილეა, იმ დონის ღვთიურია, იმ დონის დიდება ქართულ ჰანგში, როგორც ამბობს გალაქტიონი, ქართული ჰანგია მეცხრე სიმფონიაო და მე დამიჭირა, დამიჭერია მაგალითად აი ის აკორდები კომპოზიტორების, სადაც ქართული ჩადებულია. ბევრ კომპოზიტორს აქვს, ახლა აღარ თელი სოფლიოს ესე თქვა. თელი სოფლიოს, ხო, ეს ნებსი თუ უნებლიეთ. მიტო კი არა, ხაჩატურიანმა კი მეო გავეზარდეო თბილისშიო, სამხურ მელოდიებსაც ვიყენებოდა თბილისურსაც და ქართულსაც. ამბობს ხაჩატურიანმა, მაგრამ ვინც არ იცის, იმაში ჩაფრინდა. ის ზემოდან მოფრენილი. აი პოეტი ხო არის მაგალითად და მუზა ხო? რა არა რა არის მუზა. ვერ წერს ლექსს და მერე სანამ არ მოვა, ისია კომპოზიტორიც. მოფრინდება ის, ვაჟაფშაველა ასე გააკეთებდა თურმე ხელს და მერე აიღებდა ჩონგურს და სიმღერა რო აწერია და აბას აიდან ახლა. და ვაჟა ჩვენ ვიცით ხომ იყო, ვინ იყო და ის მოძღრიშვილი იყო და მადლი ღვთიური ქრისტიანული მოდიოდა მასზე და ასე გმირულად დაამთავრა მან თავისი ცხოვრება და კაცურად და ვაჟკაცურად და ის ფენომენი, ქართული ფენომენი ვერ ჩაკლეს ამ ჯალათებმა და მე ლაგიძე გავიცანი ერთხელ ესენიო, ასე მითხრა, ესე არ უყვარდა ბოლშევიკები. აა ესე მითხრა, ესენიო, ესენი კომუნისტებს ეთქვა. და უბრალო იყო, თავაზიანი იყო. როგორ ამბობს გულმა შენთანთან ზუსტად ჰიმენი ქუთაის ხომიდის მისი სულში ხო იყურება. ანდა თაცმინდა ჩაფიქრებულა ლელას არია გაკეთებული, არ არის გენიალური? ახლა ომის თემებზე გადავიდეთ კიდევ. ფერხულებშია შენახული ეს ჰეროიკა, სვანურში უფრო მეტად. ყველაფერი და თამარ მეფის დროს იდგა ის ფერხულის მაგვარი, ხელჩაკიდებული ქართველი მეომრები. აი ფერხულის, მაგოდაც არავითარი, რა ქვია, ხმლიტანით, მარტო ჩაკიდებული. და артиლერიის იმას რა ქვია, артиლერიის ამიტომ კავალერიის, კავალერიის, ესე იგი ცხენოსნური, ცხენოსანი ჯარის შემოტევას უძლებდნენ. ესენ იწყებდნენ სიმღერას. ისე იყო, ეს მომდინარეობდა ძველთაგან. და ამ დროს ესე იგი კიდე იმის აღმა ხო რა ქვია? გორგასალის დროს კიდე შუბლზე ხო ეკეთათ ეს შეძახილი. ამ შეძახილს მოძდებდა შესანიშნავი სიმღერა. ჭექვა, აბა უჭექოთ. ომშიც წაბი კითხავს პარტიზანების რაღაც ასეთი მოგონებები. ანუკა გრუზინ, სპოიშტონი გუთ გრუზინსკაი, ხავნევა, იმაში მე სიყვარტი, იმერელი. ხო და მიდის რა ეს ჯარის რაღაცა ყირიმის თებში რაღაც არის ასეთი ისა, ხო ჩაცხდა თელი ქართველობა 240000 ქართველი. რა ქნა ეს რა ქართველა უცებ შტერი კამანდირი ეუბნება რაღაცას, რომ იმღერე ქართულად, ის რომ ქართველი მომღერალია, ვაშკაცია და გმირია. რა იმღეროს ახლა ამ რუსებმა, რა უნდა იმღეროს და უცებ ტვინიათ ისეთი მოიგონა რაღაცა. ახლა ეგენ იმას ხوار იმღერებენ, რა ქვია? ხასან ბეგურას და ანდა იმას. ადინო, იმას გიმღერებს რუსი. ხო და დაიწყო რა სიმღერა ახლა ამ ტვინით. დელი დელა, დელი დელა, სიკომგორები მოდენა და და რუსები სიკომ გორები მოდენა აღერა მივიწრე სიმერტ ვიდნენ იმამდე რა ქვია. აი ეს სტრატეგიული ეს უცებ მოიფიქრა. ხო ბანუ ბადრი, აი ეს რამდენად სამობილიზაციო იყო ეს სიმღერები, ხო ყველაფერი შეზრავდა ადამიანს ხოლმე რა ჩვენთანაც იყო. იმიტომ რომ სულიერება ჭარბობდა და ზემოდან ასე ვთქვათ კონტაქტი იყო და მე ხო ჩვენ დავშორდით, მე აღარ არის ამაზე ხა საუბარი უკვე. მაშინ ღმერთთან უფრო ახლო იყო ადამიანი და ცოდნა მეტი იყო. ხო და იმ ცოდნით ეს мама პაპური სიმღერები, აი მაგალითად, ამირან ამირანაშვილი რა მომიყვა, აი ჩემა მოძღვარმა დიდებულმა. რუსებმა აკრძალეს ქართული სიმღერა. და მოგუდულოს, რატო ამბობთ, იცით ხო? არ იყო სიმღერა, ტანსაცმელი ხო აგვიგზავნეს. მოგუდული,
და ღეროდნენ ასე პანჯრებს უკან, მოგუდული იმღეროთ ერთიო. იქედან მოდის სიტყვა. სიტყვა გეუბნება ყველა. სიმღერის რა იმდები ჩვენ, ვინ შემოგვინახა და ვინც გამოიწერა და უკვე პრაქტიკულად დაკარგული რაც იყო ეს საგალობლები, ვინ შემოგვინახა. ესა მე-19 საუკუნე და ვინა და ახლა კარბელაშვილებმა თვითონ ფილიმონ ქორიძემ ოპერა მიატოვა კაცო. ყველა ხო ვიცით. და გადმოიტანა და როგორ ლაპარაკობს მასე ნოდარ მამისაშვილი, ანუ უბწინვალესი კომპოზიტორი, მუსიკის ცოდნა, რომელიც ამოხსნა ფენომენი ჩვენი აი ამ მრავალხმიანობის, არ უნდა ამოხსნა კაცო, ზარის მიაგნო ყველაფერს აი ამ სინამდვილეს. და კიდე საკლებია ეს ყველაფერი, კიდევ. და კიდევ ამას ჭირდება, ესე იგი, გამომზიურება, გამოტანა და ადამიანის სულში ჩატანა. მე მაგალითად 500-ზე როარ ჩემთვის მივალ საათა კუთხეში ესე და არ მოვიდგენ რომ აი როგორ ღერის ჰამლეტი ამას. ატო ხედავ იმას როგორ ღეროდა, მე ჰამლეტი ვერ ვიმღერე, რა თქმა უნდა, მაგრამ აი იმ კაცს ეს ქონდა რუდუნებით, სიყვარულით და ჩამწდარი არის, როგორც ფუტკარი დება თავის ნექტარში, ხვავილში და იქიდან ამოვაგდა თავსაკეთებს, აი ეს იყო ქართული სიმღერის დიდოსტატი ჰამლეტ კონაშვილი და უმრავ ბევრი იგივე ილია ზაქაიძე ხმიანი სიმღერის ჩექავდნენ. არის სიმღერა საგალობელი, არის გალობელი სიმღერა სხვა არის, არის ლირიული სიმღერა ტკბილად სიმღერა, მაგრამ არის უნდა ჩექო და დაანგრიო ყველაფერი რომ წერს დააგონო რომ მე ცოცხალი ვარ. ხალო ხევს ისევ, აი როგორ ეუნება, ხალო ხევს სურეთს ნაჭერო. ერეკონის საყვირინ ამოუშავე. დიახ, აი ის უნდა ქონდეს. აი ზაქარია ფალეშვილი რას წერს დედას ლევანაზე. რომ მოისმინა, დადიოდნენ ისინი. პირველი ეს დაიწყო ჩაწერები ხალხური სიმღერების და შეკრება ჩვენი ფოლკლორის ფალანჩივაძე მელიტონმა და ზაქარია ფალეშვილმა და მთელი საუკეთესო მასალა ჩაიდო. რა ქვია აი ამ ჩვენ ოპერებში და ისე გამოვაქვეყნეს ამ ორმა დიდებულმა, იგივე არაყიშვილმა. უდიდესი საქმე ამ სამმა დიდმა კლასიკოსმა და კოტე ფოცხორაშვილმა. ბატონო ბადრი, მაინტერესებს სამკურნალოთვის ჩვენი სიმღერის რა, ჩვენი ჟღერადობის, ჩვენი გენიჟღერის. აი როგორ მოქმედებდა ეს ისტორიულად, ყველამ ვიცით რომ ბატონებს კურნალობდა, აი როგორ არის ეს, რა არის, რეალურად არის თუ არა, რა გიგზნიათ და რა გიმოქმედიათ მაგრამ. ხო, როდესაც ხონდა ეხა ბატონები ციტელა ყველა, აი მოდიოდნენ მაგალითად და მიგალობდნენ, იგივე დედაჩემი. იგალობდნენ ახსაღებს, კარგად ხდებოდი. ყველას ჯერავდა ეს. Ну, სინამდვილე ესე იგი. ამას ახლა ვერ გაეცევი ამ ფაქტს. ვერ გაეცევ. ხოდა, ბევრი შემთხვევა ყოფილა მაგალითად, რომ წოლი არე ავატყოფი და იგივე აი мамаჩემ მიყვებოდა ესეთ რაღაცას. ძალიან ისტორიკოსი იყო და мамаჩემ იყო სილოვან ხუნდაძის მოწაფე. სილოვან ხუნდაძე იყო დირექტორი გიმნაზიის კუთაისის და მე სასწავლო წელს გამოდი კონსტანტინე გამსახურდიას პედაგოგი იყო. ხოლო ყვებოდა რაღაცები კონსტანტინეზე მის მოწაფეებზე. ახლა რას მიყვება მამაჩემე? ეს ისტორიული მასშტაბი არ წამიკითხავს არსად. ერეკლე მეორე გამხდარა ავად. და მანამდე ნიზლავია ვიღარ ფაშასთან დადებული. ფაშასთან დადებულია ნიზლავი ერეკლეს, რომ უნდა დაეჭიდოს. ერეკლე უბრალო იყო, ნიგურნიათ რაღაც მეფე არისო და ესეთ რაღაც. ამ დგინდა ვაჟებშავილას ეს ავიღოთ, რა ქვია. თავაზიანი იყო, უბრალო მეფე იყო, ის არისო ესეთი, რა ქვია, ამპარტავანი და ეს რა ქვია, იმიტომ ქრისტიანი იყო და გმირი იყო, ხო და გმირს ასეთი ჩვეო, ფალავანიც იყო და ყველაფერი იყო. ერეკლე ვირტუოზი ხო იყო, თავის ხმარში და უშიშარი. და უნდა დაჭიდებოდა საზღვართან, უდიდესი ნიძლავი იყო დადებული. ასეთ რაღაცებს ჩვენ თუ არ დაუჯერეთ, ახლა ვილაპარაკეთ, იცით ამის ხარო ჩვენ არა გვაქვს ასე გამოიყვანოთ მე კედელზე არ წერია და ტვინ გაყინებულები ისევით ამ ფაქტს. აი მაგრამ ხება ასე რა არის იქიდან ორი საუკუნე გვაშორებს, მეტი ხო არა. თუ რამდენი? ამაჩემი საუკუნე დახევის იმას მე ახლა 68 წლის ვარ და აი წინა ამის მოგიყვებით ყველაფერს, აბოხთა იმის იქ და ზეპირის უნდა იყოს ეს იყო ამი ცოცხლობდა ქართველი გაზა, აბა სად იყო ახლა კომუნისტი და ნიანგი და ის გაზეთები რა. ო. ცუდათ არის და ახლა ეს დრო მოვიდა უკვე. თითქმის ახლოვდება რომ იქ დათქმულია დრო რომ უნდა დაეჭიდოს ერეკლე. აი ამას უდიდესი ნიძლავია დადებული მაგაზე. საზღვარზე პირდაპირ. არის საზღვარი ახლა ფაშა ის ვიღაცა, ნუ რა თქმა უნდა ეს ამიერკავკასიის
ბრძანებელია და გმირია და თელი მსოფლიო იცნობს ყველაფერი, ხო და ერეკლემ იხმო მუსიკოსნიო. ასე მხატვრულად მიყვებოდა მამაჩა. ესე იგი ეს იწერებოდა კიდევ ასე. შუ გააქვრეს ყველგან, არსა დაწერენ, არსა დალაპარაკობენ, ლაპარაკობენ ტყვილებს, რაღაცებს. ბევრი. იხმო მუსიკოსნიო, დაუძახა თორმე იმღერეს იმოთა და ეს კაცი, რომელიც იყო დავდომილი ლოგინში, ადგა ჩემოატონო. წავიდა, დაეჭიდა იმ ფაშას, გადმოიღო კისრული, დასცა ძირს და წამოიყვანა, ეს იყო სინამდვილე. ამიტომ იყო ის, რატომ მივიდა ბრწანისის მაში, რა ქვია, ბრძოლაში. ალყაში არიან ქართველები და თავი გასწირეს იმ მსახიობებს. მაჭაბელი და მაჭაბელი, აა ესე. ასე იმაში მომაკვდავს, კვდავს გააღვიძებს. ისეთი გემო აქვს და ისე მღერის, ესე იგი აი ეს კარს გააღვიძებს რა არის? ესე იგი მართლა აღვიძებდა, ხო? სიმღერით, გმირობით, ლაპარაკით, მოქმედებით და თუ ინა საქმეს მიუდანდი შეჭამდა კაცო, იმნაირ გემოვნება იყო და ღვინოს დაალევინებდნენ, ნაკურთხი იყო ეს ღვინო და ადგებოდა ესე კაცს. მე რა кай საგალობელს უღერებდნენ, უგალობდნენ და დაფტორდებოდა ამიტომ ყველაფერი. დიდი ძალა აქვს ამას ყველაფერს. ამ პერიოდს ვეძახი იგივე ანალოგია, რაც არის იავნანამ რაკნა. დიახ. რომ იავნანამ შეიძლება დავივიწყოთ რაღაც გააღვიზარდოთ სხვა მიმართულებით, მაგრამ ის ჩვენი ჟღერადობა, რომ ის ჩვენი ნანა როგესმის, ის ჩვენი ხანგი როგესმის, ის გვაბრუნებს ჩვენ კალაპოტში, ჩვენ მარადისობაში ვაბრუნებს. ძველეს, სულ არ თაული, პროტოქართული. არ მინდა ახლა მე იმას წავიდე, მაგრამ ის ია, ის ნანა, ხო არ მოვაჩი და მყაშილავამ და ურუშაძემ და დიდმა მეცნიერებმა ეს, მაგრამ დამარხულია, არ იძლევენ, არ გაძლევენ, არ გეუბნებიან. და რაღაცებს იმას გამოხავთ, რა ქვია ეს? ეტმენი და ამას გაჩვენებენ. ახლა ეს რა თმინა, მე ეს რაღაც ისულელი კაცო. ერო სწავლობია, ბავშვი ახლა წაუკითხე. ერთი ლექსია, ხო ასეთი, აი შიო მღვიმელის. თვითონ ჰარმონია, ალექსები ახლა ამ დედაენაში შეიტანეს რაღაცები, იაკობ გოგებაშვილის რაც არ არის. არ ვარ და არც ერთი. რაც არის მისი, ყველა კარგია. ესე იგი გათვლილი ქონდა იმას, იმას კოსმიური ხედვა ქონდა, ახლა ის კი არ ქონდა უდიდესი გეოგრაფი, ეს იყო პედაგოგი, კაცო, მაგრამ უბრალო პედაგოგი კი არის, ხა ილიასთან ვერ დადგებოდა. ილია რატო შერაცხა წმინდანად ქართველმა? ყველაფერი ილიადან მოდის, ხო, მე-19 საუკუნიდან. იგივე გუნდები, იგივე ერისიონი, ვეფხისტყაოსნის აღდგენა. სულ ყველაფერი თეატრი ქართული. უდიდესი სიტყვა ის მეცნიერების და სულ ყველაფერი, სულ ყველაფერი მოდის მისგან. მან ყველაფერი იცოდა, როგორ უდგებოდა ილია ჭავჭავაძეს სიღრმით, აი ამ ყველაფერს. თვითონ ვერ მღეროდა. მაგრამ რატილს ჩააბარა ეს, ხო, ეს? ну ქართულ სიმღერას ვიკლავდნენ მე-19 საუკუნეში, წარმოგიდგენია თქვენ? და უცხოელმა ისე შეიყვარა ეს ჩეხმა კომპოზიტორმა, რომ არ დარჩა და აქ არის დამარხული, ხო? მადრომადრი, აქედან გაცილება ადამიანის იმ სამყაროში, იმ ზეციურ საქართველოში და აი რამხელა ძალა ქონდა ამ ყველაფერს, რამხელა მიმართულებას აძლევდა ქართველი, როცა ესე დაიტირებდა და ეს იყო ხლად ადამიანის სტილი კი არისო, ეს ხო გლის ხმული იყო ესე. ახლა ეს რიტუალები ქართველებს ისე ქონდათ როგორც აი სპექტაკლი. ამ ყველაფერში ქართველებს არაფერში არ ჭირდებოდა ვინმე სწავლა. ეს ყველაფერი დაწერილი არის, ყველაფერი მე ამის მკვლევარი არაო. მაგრამ ეს ყველაფერი არსებობს, ამას უნდა ამოღება, გადმოტანა და პრაქტიკაში გატარება. ზარი მიცვალებულს, ახლა მაგალითად წარმოვიდგინეთ, რა დღეშია დედა გარდაეცვალა, ძმა დაეღუპა, ამ და თუ არ მიხვედი მიუსამძიმებლო, ვინ უსამძიმებს ისე როგორც ტირის ქართული? ანდა სიტყვა დიდებული პოეტის, ჭირსა შიგან გამაგრება ასრე უნდა ვითკირსაო. ის ჰანგი როგესმის დატირება, თუნდაც ჭირისოფალი ხო გამოვიდა, მაგრამ იმას რაღაც სულ სხვა საკრალური მნიშვნელობა აქედან მოდის ეს. მარტო ის არ არის, რომ შენმე გული გაგიმაგრო რაღაცა. იქ არის სხვა რიტუალი, დიდებული, რომელიც მივიწყებულია ამას უნდა მეცნიერების, მკვლევარების, ენთუზიასტების ჩაღრმავება. რატომ მოვიდა მაინც, რატო არ ეს ზარი? რატო დედეშ დედეშ მირანგულა, რო ტირის მირანგულას ეს კაცო? ო, შეგინახა ამ დიდებულმა სვანეთმა, ამ დიდებულმა
ჩემო ქვეყანა კუთხემ კუნჭულმა ყველაფრით შეგინახა ეს ყველაფერ მოუარე შეკაი დედმამიშვილო და გამოაქვეყნე საპრები გადაკეთებულია რუსებს და გამოქვეყნე მაგიო ცისანამე უნდა ისო რუსული ზღაპარი რა რუსული ზღაპარი წაკითხავს მე ვთქარი ქართული ვარიანტები ამისი გადააკეთეს იმან გადააკეთა და მე შემო იმასა რა ქვია იმპროვიზაცია გაიკეთა ვითომ ქვისა მე ახლა არ მინდა ხალხთან მე რუს ხალხთან არც ერთი ხალხი არ ამძულს მთელ ქვეყანაზე სხვა იჩემებს შენსას და შენ არც იყენებდა ვერცინაშვილი. არც იყენებდა ვერცინაშვილი. მე ახლა კიდე ხმაზე მინდა ვილაპარაკო. არჩევდნენ უცინ როგორს? იმ გალობელს ის გალობა უნდა ემღერა. იმიტომ რომ იმნაირი ხმა ქონდა. შესაბამისი ანუ. შესაბამისი. ხო, შესაბამისი და ისი და დამწყები სხვა იყო. ხო, ასეა ეს რა ხარ დღესაც ვიცით, ხო? მაგრამ ის ზუსტად და დედაჩემი ღერო და აკადემიურ გუნჩი ქუთაისში. 11 წელი. დამწყები სხვა იქ აჯენდა ზუსტად ის. იმას ვერევენ ვერ ჯობდა. აი ეს უნდა მონახო, ახლა ყველა ყველაფერი იმღეროს არ გამოუვა. ახლა კიდე რა არის ქართული სიმღერის, რა ქვია, აი ნადურ სიმღერია, გარეთ ღეროდე. ყანაში. ეს მოდა ქვეყანას. ესე იგი, ჩვენ მას ხმას აქ რაღაცა გატანა. ბალუბაძე, კეჭნაობაზე ნიღავ შევჭერდით. ხოლეთნაობა ესე ფარიგაობაში შეიტანა იმან. დაქვია და მე იაპონიაში უთხეს რომ ეს რაღაცო ეს არის რა ქვია. ჩვენი საბზულო ხელოვნებაა. და ის თავი იმასაც ემაშოვა. რა და ილიკო სოხიშვილმა დაუძახა იმას. ხეიძეს, დიდებულ ვაშკაც, დიდებულ კაც და ამან აუხსნა ყველაფერი. თქვენთანო კი გასაგებია ყველაფერი. მითხარდება ჩვენთან არის კეჭნაობა რომელიც ატარა სისხლი რო გადინდეს, უკვე იქ წაგებულია მოწინააღმდეგეო და რაღიო ჩვენი ეს გამოპარული. საერთოდ ჩავიდნენ ახ ქართული მოცეკვები ჩავიდნენ და ცეკვა მოპარა ეს იაპონელი რა ცეკვა ერთ-ერთი და რა გერდისა. და მე მეორე ჩვენალი ხმლის ოსტატები, ჯერ ლითონის დამუშავებლები და ოქროსი ქართველები იყვნენ ყველაფერი და რკინის ჭრელი ხმლები ჰქონდათ და რაღი რა ისე ვთქვათ რომ დღევანდელი კი არა რუსეთის იმპერიაში ხმალი რაც იყო სილოტკას როი დახიან ჩვენი ხვარია წაღებული ჩვენი ფოლადი ჩვენი მჭედლები იყვნენ წაყვანი ეს საიდუმლოება აქედან იყო გაზრდული 1000 ოქრო მიცა რუსეთის იმპერატორმა ძმები წაიყვნენ ორნი იყვნენ სამნი არ ვიცი ჯერ გასცა საიდუმლოება მან 1000 ოქრო აიღო და ჯვრები ჩამოკიდეს გულზე ფოლადის წრთობის საიდუმლო გასცა ქართველმა ან რა ვიცი ახლა აცვალეს აცამეს რა უნდა ეწერა ეს სტალინის დროიდან ისტორიის ციკლში მერი ამოიღეს ხუშომ ამოიღო გვარებიც ეწერა მათი 59 წლის ისტორიის ციკლში არის ეს საბჭოთა კავშირის თუ საქართველოს ისტორიის ციკლში არის იყო მქონდა ეს ისინი მე ამოიღეს მე ესა და ისინი მე მოაკლევინა მე იმ იმპერატორმა თობის საიდუმლოება გასა რატო როდესაც შეუტიეს კაზაკებმა მთაში მთიელებს შეცდებს და დაღესტნელებს ხმალს უტეხავდნენ ისინი კავკასიური მეომრები მათ ძიმე ხმალი ჰქონდა რუსებს და პირდაპირ უტრევდნენ ხმალს ხმალი გავი ხის იქ იმ ცხენ ხო ხოველი ხმალი ხო და მერე უკვე ჩეხავდნენ და მაშინ უკვე ქართველებმა უკვე შეწუხებული ვიყავით ამაშიც მართალი იყვნენ ქართველები შეგვაწუხეს ამოგვიყვანეს რა ქვია თავში ისა და მერე სამგდელოება თურმე დაღესტნელებს თვითონ იმ ბაცაცებს და ყაჩაღებს და ბავშვებს ნუპარავთ ქართველებსო. მოგვიბრუნდება ეგ უკანა. ეგ არ წერენ ასა ამას. ნუ მოუბრუნდათ. და თუფეხზე იდგა კავკასია, იდგა ქართველების მიერ. და ისუნდათ რომ კავკასია არ გაერთიანდეს. და მე თვითონ დაკარგეს, მაგრამ არაფერი არ აქვს სიმღერა მათა. ყველა ფოლკლორული სიმღერა ჩვენია ყველაფერი. აქედან წასული. სულ ყველაფერი ის ოსური ცეკვა არ არის ოსური. ეს მეპატიჟება ქართული. ხო არ უნდა გაედვის ჭოხა იმას რა ქვია, ქალის კაფას არ ეხება. მე ჩვენი ქორეოგრაფები დგამდნენ ამას. ჰარმონიას მოყარულია ყველაფერი, რა არის ახლა აფხაზი ახლა სამხმაში რა ფერ ღეროდა რაც.
მაგრამ მე არ მინდა ის წამოვიწყო ძველი აფხაზი ქართველია. ცხუმზე რო გეუბნება, ცხუმი რა არის მეგრულად, აკა თქვენ ძალიან კარგად იცით მეგრულად, ცხილა ხო არის? საიდან მოიტანეს ეს? ბატონ ბადრი, რა მაინტერესებს კიდე ესეთი რაღაც მაინტერესებს, რომ რამდენად მნიშვნელოვანია იყოს შერჩეული, მომღერალი, ხმა, პერიოდი და ყველაფერი. რადგან რომ მოდის ხოლმე დრო, როცა არის ერის მობილიზაცია, მოსალოდნელი აშინაგანი გამოღვიძება და უცებ იბადებიან ისეთი მომღერლები, მაგალითად როგორიც არის ესტრადა ავიღოთ, როგორც თეიმურ ასტიკლაურია, ან ავიღოთ ფოლკლორი, როგორიც იყო ბატონი ნუგზარ ფსუტური. ო, გადასამები. და აი ეს ხალხი მოდის, რომელშიც ეროვნული ძარღვია რაღაც, რომელიც გოგიდოლიძე და ჩემო ერეკლე, მოერგო ფსუტური სიმღერები, ფსუტურის. როგორ ეს არის ხა შეიძლება იმას არ კონდეს საოპერო და ისეთი ხმა, რა მის ხმაში ისმის ყველაფერი, მისი სიმღერებია ხო ბევრი იქან, რომ ღერის. ეს კონხეთი გამოგვიძება იყო და გამოაღვიძა მაგან და დააჭდა ზუსტად რა ქვია აი ამ ჩვენ მაშინდელ იმას ნუგზარის ეს ყველაფერი და მე ვტიროდი ან და გובה რომ ღეროდა ეს ვებხვაძე თუ რაგვარი არის არის ღმერთო მაპატიე დაუკარით 9 აპრილის აი ისმის მის ხმაში ეს იყო რაღაცა მოვლენა ესე იგი არ შეიძლება რო არ გეტირა აი ზუსტად ეს არის ხმა ეს არის ადამიანის ხმა რა შეუძლია გამოხატოს ანდა თუნდაც ისავიღოთ ახლა ომის სამბავე მე არა ვარ დიდი კომუნისტების მოტიფიალე მაგრამ ლევიტანი როგორ ლაპარაკობს ოსტატი ხმა ამას ახერხებდა შალიაპინი ამას ახერხებს ხორავა ახერხებდა ამას აკეთებდა ვერიკო ამას აკეთებდა მუცა ჩხეიძე თავისი თვალებით უშანგი და ისინი ერის ჩვენი ეპოქის შვილები იყვნენ რომლებმაც ის ძიმე წლები გაუ იოლეს ჩვენ ხალხს და თეატრმა ესე იგი მოიტანა ეს ჩვენი ფოლკლორი სინამდვილე ფოლკლორი არისო თუნდაც ახმეტელის ყველაფერი სული ლამარა და ჩადო რობაკიძის ეს ყველაფერი ამ იმაში არა აკაკი გაგიჟებულიყო გრიგოლ რობაკიძეზე თურმე არ იყო გასაგიჟებელი გრიგოლ რობაკიძე და კარგი სადარი კაცი არ გიქხლოს არაფერს არაფერს გებულობენ ახმეტელი თამარხეს კაცმა არის არო მაგანო ბერიასო შეუსწორა მე რა შეუსწორა რა მოხდა ან რაღაცა უთხრა არო მაგი მოღალატე იყო იო რაღაცა მოიფიქრე რაღაცა ქენი იცი რომ შემ ტრის ძალახა შემოსული ხარ არა ქართული ხარ და ხრიტავ ქართველებს რომლებმაც ზეპირაციან ყველაფერი მაგრამ ოსტატურად გამოიყენა ჭიაურელმა ყველაფერი იცოდა თურმე ქართული სიმღერა ჭიაურელმა ხალხური როგორი სცენები აქვს და ვახტანგმა მოყარაქია სალარიძე 90 წელს გადაცილებული კაცი იყო მე მოსკოვედიაში მუშაობდი და ჭეაურელს ერთი ასე იდგა და გვიყვებოდა ყველა რუსმენდით ყველა მე კი არა დეგალიშვილი და ისინი იდგნენ სახალხო არტისტები ჭეაურელი ახტავე თუმე ერთმე ტაკაიშვილს იმაში რა ქვია ექსპედიციაში იქა ხატვარი ყველაფერი იყო კაცო ყველაფერი ესმოდა თუმე ჩარხავდა რა სცენები აქვს ახლა იმ ძველ კინოებს რო უყურე ბავშვი კი ხტებოდი მაგრამ როგორია ზუსტად მორგებული ეს არის დიდი ოსტატი ასეთი დიდი ოსტატები ყავდა ქართველებს ყველაფერში ტანსაცმლის კერვაში ხატვაში ყველაფერი იცოდა კაცო და მე ერთმანეთის დატანა იცოდნენ ახლა რეზო ჩხეიძე მაგალითად ყველას წარუდგენდა თურმე იმას წარდგენა იცოდა კაცის რომ ეს არის ეს უნდა უპატრონო იმას კიდე სპორტი ავიღოთ ვახტანგ ბალავაძე პატრონობდა ბოლომდე ეს პატრონობა უნდა იმას რომ ნახა თედიაშვილი უპატრონა თურმე ძღაუშებდნენ იმ დაღესტანს და ის მოიგებდა იმას ბატონ ბადრი რას უსურვებდი დღევანდელ ქართველებს დღევანდელ ქართველებს რას უსურვებდი და გონზე მოგებას ერთმანეთის ლანძღვა გინებას ერთმანეთის ტრობას მოეშვან ტვინი გაანძრიონ სამშობლოს გაყიდვას სამშობლოს მიწების გაყიდვას თავი დაანებონ ჩვენ ძალიან კარგად ვიცით როდის იყედებოდა ეს ახლა აზერბაიჯანელებზე როა გაყიდული ეს ტერიტორიები რა იყო მის ძივნები ყიდდნენ მაგას ზოგიერთები ლაპარაკობდნენ რომ ისო
კომუნისტები ოღონდ კომუნისტები ახლა მე ბევრი ვიცი რომ პატივცემდა მის ქვეყანას და იყო პატრიოტი იმ კომუნისტებში თუნდაც შარტავა ვაშკაცი და შეეწირა გმირული მაგრამ ბევრი იყო სამშობლოს გამყიდველი მიწის გამყიდველი როგორც იყო ტყვის გამყიდველი ქართველი უცი უსურე გონზე მოსვლას ახლა ეკლესიაში შეიძლება იყოს რაღაცა დანაშაული ეკლესიის გინება როგორ შეიძლება კაცო ეკლესიამ და გმირობამ და ჯვარმა და ხატმა და წმენამ და საქონელო მოგვიყანაჩვენ ბოლომდე. იგივე მეცმეხება ეს უნდა გავხდეთ მაგარი მორწმუნენი, უნდა გავხდეთ შემბრალებელნი, შემწყნარებელნი, გმირები და ვაჟკაცები როგორც იყვნენ ძველი ქართველები. დიდი კონსტანტინე ასე ამბობს. ვაშენებდით და გვინგრევდნენ. ვაშენებდით და გვინგრევდნენ. უნდა ვაშენებდით. დანგრევის არ უნდა შეგვეშინდეს ტყვის გამტერი გაგვინგრებს ყოველთვის და ავაშენოთ კარგი საქართველოს სიყვარულით სიცოცხლით და ერთმანეთის გატანით გაუტანლობა თუ იქნა ეგ არაფერი არ გამოვა და დადგება აიზროს მე მჯერას რომ ჩემი ქვეყანა გამწმინდება და ისეთივე დიადი იქნება როგორც იყო ქრისტიანული 15 საუკუნის ერთიანი იყო 15 საუკუნე საქართველოს 5 საუკუნე ვიყავით თუმე დაპყრობილი. და კიდე ძველი საქართველოს კიდე და ეს თელი სოფლიოს ქვაკუთხედად იყო ასეთი ვითომ პატარა ქვეყანა, ჩვენ პატარა ქვეყანა არა. ჩვენ დიდი ერი ვართ და გავუმარჯოს საქართველოს. გავუმარჯოს საქართველოს. გავუმარჯოს.